მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. უკეთესი მომავალი. რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან? ნახოთ აბა. ყველას გვინდა რაღაცა ბედნიერება, ახალი, ნათელი მომავალი, ხო? ხო ესია, ყველას გვინდა. რაღაც ახალი, რაც გულს გაგვიხარებს, ხო? და მოდით ვნახოთ, აბა, ორ ვარიანტად გავშლიმე თქვენთვის ტაროს და ვნახოთ, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან. როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში და ვნახოთ, რაც გამოჩნდება, შეიძლება ჯანმრთელობაც გამოჩნდეს. ვნახოთ. თქვენთვის გაიშლება ტარო. წითელი და შავი ბრილიანტები. ბრძოლა უკეთესი მომავლისთვის. მოდით ასე დავარქვათ ჩვენს დღევანდელ გაშლას, ხო? ბრძოლა უკეთესი მომავლისთვის. რა მოიჩქარის მომავლიდან თქვენთვის? ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. როგორ ხედავთ? პირველი ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ. ბრძოლა უკეთესი მომავლისთვის. რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან? ნახოთ. როგორ ხედავთ ეხლა? ეხლა თქვენ ხედავთ სიყვარულში, გრძნობებში. გრძნობებში და იცით რა არის? მცდელობა, რომ შეინარჩუნოთ ეს გრძნობა. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ბრძოლა სიყვარულისთვის. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. რვიანის მონეტები. თქვენ დიდ ენერგიას ხარჯავთ, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. ყველანაირად, აი ყველანაირად იხარჯებით, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა რამენაირად. თქვენთვის ძალიან ძვირფასია ეს ურთიერთობა. შეიძლება ითქვას, რომ აი რასაც აკეთებთ საქმეს, ხო? სულ მასზე ფიქრობთ, სულ. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი ცოტა არ იყოს ცოტა გულგრილობას იჩენს თქვენს მიმართ. აქ გამოვიდა მისი რაღაცა საქმიანი დაკავება, რაღაცა სხვა ინტერესით დაკავება მისი პრიორიტეტულად გესმით. ადრე თუ უფრო დიდ დროს გითმობდათ თქვენ, ეხლა რაღაც მისი ინტერესი უფრო ფინანსური ინტერეს, როგორ გითხრათ, ფინანსური საკითხებით არის დაკავებული. რაღაცა ისეთი მეგობრები, საძმა კაცო, რაღაცა ისეთი ფინანსები, ამაზე ფიქრი, სამუშაოზე ფიქრი. ნახოთ თქვენი შეხვედრები, შეხვედრა როგორ ხედავს შეხვედრას. თქვენი შეხვედრა. აქ ჩანს ხელის შეშლა ქალბატონის მხრიდან. თქვენ შორის არის, შუაში არის ქალბატონი, რომელიც ხელს უშლის თქვენ შეხვედრას. მისგან მოდის სიბრაზე, სუსხი, რაღაც ისეთი კლიმატს რომ ცვლის თქვენს ურთიერთობაში და თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომ ხალის უკარგავს. ცხოვრების ხალის და ბედნიერების ხალის. ნახოთ მისი ნაბიჯები. ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯები. ეს არის თავისუფლების მოყვარე ადამიანი.
თავის უფალი, აი რასაც ნიშნავს, თავის უფალი. როგორც უნდა, ისე ცხოვრობს. უნდა მოვა, უნდა წავა. უნდა ამას გააკეთებს, უნდა იმას გააკეთებს. მაგრამ რაც მართალია, მართალია, უსიამოვნებას ვერ იტანს, როგორც ყველა მამაკაცი. უსიამოვნებას ვერ იტანს. ოღონდაც ნუ იქნება უსიამოვნება და აი ყველაფერს გააკეთებს. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მე მგონი ეს არ დაგვისვია ეს შეკითხვა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახეთ. აი აქ ჩანს საზეყარულო გზა. რაც არ უნდა იყოს, თქვენი შეხვედრა მაინც მოხდება. საზეყარულო გზა, საზეყარულო შეხვედრა, თქვენი რომანტიკული შეხვედრა ჩანს აქ. რომანტიკული ასე ვთქვათ, გასეირნება დღის გზაზე. გაზაფხულის პერიოდია. Ну, გაზაფხულიც ახლოვდება. ნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. ეს არ არის საიმედო. ეს არ არის პერსპექტიული ურთიერთობა, რომელიც შეიძლება განიხილებოდეს მაგალითად დაოჯახებით. არა, ეს არ არის პერსპექტიული სამაგისოთ. ეცით რა არის, ეს არის აზარტული ადამიანი, სიყვარულის მოყვარე, სიყვარულში თავგადასავლების მოყვარე ადამიანი. მაგრამ რაც მართალია, მართალია, ვინც არის შეყვარებული ამ მამაკაცზე, ბედნიერი ქალია. Ну, რამდენი ხანიც იქნება ასეთ მამაკაცთან ის ქალი, ხო? რამდენი ხანიც იქნება, აი ეს პერიოდი დაამახსოვრდება ძალიან ბედნიერ დროთ, ბედნიერი წუთები, ბედნიერი თვეები, ბედნიერი დღეები. აი ესე დაამახსოვრდება ასეთ ამ ქალს მთელი ცხოვრების მანძილზე. აბა ნახოთ პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, თუნდაც აბა ნახოთ პერსპექტივა დაოჯახების. არა, ამ პიროვნებისთვის სხვა რამეა, უფრო პრიორიტეტული, როგორც გითხარით, უფრო საქმე, უფრო თავისი ინტერესები, თავისი ინტერესები. ქალიცით მის ცხოვრებაში არის როგორც აი როგორც მამოძრავებელი. მამოძრავებელი, რომ მიხედოს სხვა საქმეებს თელი ხალისით და ინტერესით. ქალის გარეშე ეს მამაკაცი არის ძალიან უხალისოდ, უენერგიულოდ, უპერსპექტივოდ, რწმენაც რომ არ ექნება ცხოვრებაში არაფრის, უიმედოდ, მაგრამ როცა ქალი ყავს, ვсё, მორჩა, თებს გადადგამს. ვნახოთ ახლა მისი, ну, ახლა რა გავაკეთო, ახლა კიდევ რა შეკითხვა. მოკლედ, აი ამ ადამიანთან პერსპექტივა დაოჯახების ნაკლებია, თვითონ ესეთი ტიპია, ესეთი ტიპია. მოდით ახლა ვნახოთ თქვენი მომავალი. რა მოიჩქარის მომავლიდან, ხო? ეს ახლა განвихილეთ თქვენი, ახლა, ახლა განвихილე. რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში? ახლა ვნახოთ რა მოიჩქარის თქვენკენ. რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთ აბა. ეს დიდად პერსპექტიული ურთიერთობა არ არის, მინდა გითხრათ. შეიძლება თქვენ მოგწონდეთ ეს დროებითი ურთიერთობა. კი ბატონო, იყოს დროებითი, რამდენი ხანიც გინდათ იყავით. მაგრამ ამას არ ექნება ესეთი დაოჯახების პერსპექტივა, არ ჩანს. თვითონ ესეთი პიროვნება ეს. არ უნდა ამას გასერიოზულება ურთიერთობის. ნახოთ აბა რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან. რა მოიჩქარის, აბა ნახოთ. ეს რა არის? ეს არის თქვენთვის, პირადად თქვენთვის ამოვიდა რაღაც ძალიან ცეთი საქმიანი შეხვედრები, საქმიანი შეხვედრები და არ არის გამორიცხული, რომ ამ საქმიანი შეხვედრის დროს მოხდეს გაცნობა. თქვენი მომავალი მეუღლის, თუნდაც ჯერ არ ვიცი. აი.
და ამოვიდა კიდევაც. ამოვიდა კიდევაც. შეიძლება აი ასეთ საქმიან საქმიან სუფრაზე თუ საქმიან შეხვედრაზე გაიცნოთ თქვენი მომავალი მეუღლე. დიდი შანსია, დიდი პერსპექტივა გაქვთ. Და აი ნახეთ, ამოვიდა ასეთი ძალიან კარგი საზოგადოება, შეიძლება ითქვას რაღაცა ოჯახური თავშეყრა, რაღაც ნათესაურული ზრუნველობა ერთმანეთზე. ეს არის რაღაც ისეთი კომფორტული ურთიერთობა, ახლობლური. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს ნიშნობის შინაარსის კარტი, ნიშნო დანიშნა, ასე ვთქვათ, ქორწილის წინა პერიოდი. Და ვნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა, შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები. აი აქ არის ესეთი არკანი. სანამ დაოჯახებამდე მივალთ, რაღაც ფინანსური საკითხების თემა წამოიჭრა წინ, ფინანსური. შეიძლება ფინანსური პრობლემა ქონდეს ამ ადამიანს, მოსაგვარებელი. და აი ნახეთ, ამ ყველაფერს რომ მოაგვარებს, მერე ჩანს თქვენი რომანტიკული შეხვედრა და სავარაუდოდ ეს თქვენი ბედია. აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ბედია ეს პიროვნება. ცეთ რაღაცა პროცესები, ყოველ შემთხვევაში ნახეთ როგორ სუწითელი არგანები ამოდის, მაგრამ რა არის იცით, სუფინანსებზეა საუბარი. რაღაც ფინანსური პრობლემების მოწესრიგებაზეა ლაპარაკი. სუფინანსურ პრობლემებზეა მოწესრიგებაზეა საუბარი. მოკლედ, ახლა მოვლენებს მე წინ არ გადავხტები და არ დაგაპროგრამებთ თქვენ. დანარჩენს თქვენ თვითონ შეხედავთ. მოკლედ, ეს პიროვნება, მეორე პიროვნება, ანუ პირველი ვარიანტისთვის მეორე პიროვნება, რომელსაც თქვენ გაიცნობთ აი სადღაც, აი ესეთ საზოგადოებაში, რაღაცა საქმიან სუფრასთან. და აი ეს პიროვნება მოიაზრება თითქოს თქვენს მეორე ნახევრად. არის აი აქ გაცნობა ოჯახების დონეზე. და შეხედეთ მერე, აბა, შეხედეთ თქვენ ტაროს ინფორმაციას. არ გეტყვით, იმიტომ რომ არ დაპროგრამდეთ, ამიტომ თქვენ თვითონ შეხედეთ. თუ თქვათ რამე დაგაინტერესდებათ, მაშინ მომმართეთ მე პერსონალურად, გავშალოთ ტარო აღნიშნულ საკითხზე და მოგახსენებთ უფრო ზუსტად ყველაფერს, რაც ჩანს თქვენთან დაკავშირებით. მეორე ვარიანტისთვის, უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა, რა მოიჩქარის მომავლიდან. მეორე ვარიანტი. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენს პირად ცხოვრებას? როგორ ხედავს? ეს რა ხდება აქ? აქ არის, ესე იგი, რვიანის კვერთხები, სადაც გაჩერებულია ურთიერთობა რაღაცა დონეზე. მიიღწევიათ თქვენ ერთად და აი გაჩერებულია, შეიძლება დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში დაშორებულები არ ხართ. სამიანის ხმლები. თქვენ რაღაც გონიათ, რომ დასრულდა ეს, ხო? დასრულდა ეს, რა ქვია, სიყვარული. აბა ვნახოთ, რამდენად დასრულდა, აბა ვნახოთ, რამდენად რეალურია. მისი გრძნობები ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შვიდიანის მონეტები. ამ ადამიანის გულის წყვეტა, რატო ჩანს გულის წყვეტა? წყდება გული რაღაცაზე, ამ ურთიერთობაზე წყდება გული. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ნაწყენი ხართ მასზე, გაბრაზებული ხართ ძალიან. ან შეიძლება ნაწყენი
შეიძლება ნაწყენი. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები. Სამიანის მონეტები ამოვიდა, აქ არის რაღაცა მოლაპარაკება, შეიძლება დიალოგიც გაიმართოს თქვენ შორის. დიალოგი მშვენიერი საშუალებაა, რომ მიხვიდეთ რაღაცა ჭეშმარიტებამდე და მორიგდეთ და შერიგდეთ და ასე შემდეგ. დიალოგი ცივილიზებული საშუალებაა, ასე ვთქვათ, გამოსავალი. გამოსავალი. დიალოგი. შემდეგ რამდენად პერსპექტიულია თქვენი ურთიერთობის გაგრძელება? თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება არის პერსპექტიული და სხვათა შორის ამ ურთიერთობას მოყვება კიდევ რაღაც ფინანსური სარგებელი, ციცით? ფინანსური სარგებელი შეიძლება ორივეს მხრიდან, შეიძლება მარტო იმის მხრიდან, ან მარტო თქვენის მხრიდან. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ივსებით, იცით, ფინანსურად რაღაც ეგრეგორი რაღაც ძლიერდება თქვენში, აი ფინანსური შემოდინება, ენერგეტიკული არხი, გესმით, ფინანსური. აბა ნახოთ, შეიძლება ახალი სამსახურიც იშოვოთ, არ არის გამორიცხული. აბა ნახოთ, აი ამ ურთიერთობასთან ერთად თქვენს წარმატებას როგორ ხედავს და რომ შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები ნახეთ, ისეთი მოულოდნელი იქნება რაღაცა თქვენი ამ ურთიერთობის გაუმჯობესება, რომ თქვენ გაკვირვებულიც კი იქნებით. აი რაღაცა ყველაფერი დატრიალდება ძალიან სათქვენოდ და თქვენს გულის გასახარად. იმიტომ რომ დასაწყისში მაგალითად ვხედავთ, რომ თითქმის დასრულებულია ურთიერთობა. აი აქაც ჩანს თქვენი გაბრაზება და ძალიან ნაწყენი ხართ, თითქმის აი დასრულებულია ურთიერთობა. მაგრამ აი აქ ბოლო ორ არკანში უკვე ჩანს მოშემოტრიალება სიტუაციის. ფინანსები ჩანს ძალიან კარგად, ფინანსური შემოსავალი, გაუმჯობესება, რაც პირდაპირ იმუშავებს თქვენს პირად ურთიერთობაზე, ამ პიროვნებასთან. და ეს გამოიწვევს თქვენს ურთიერთობის გაუმჯობესებას. აი მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ ეხლა, ნახოთ ეხლა როგორია მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი ესე იგი, ეს არის პიროვნება, რომელსაც უყვარს მართველობა, იცით, ყველაფერში, მათ შორის ურთიერთობაშიც, თავის მეორე ნახევარზე, შეყვარებულზე, შეყვარებული როცა ცოლათი იქცევა იმ ცოლზე და ასე შემდეგ. აი ესეთი ტიპია, უყვარს მას ბრძანებლობა და ხელმძღვანელობა. შემდეგ ვნახოთ, აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა თქვენ წარმოიდგინეთ, არის თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, ნახეთ. სურვილების ასრულება, მეორე ვარიანტისთვის სურვილების ასრულება ჩანს თქვენი, ჩემო კარგო. ძალიან სასურველი, სასიამოვნო ემოციები, შეყვარებულობა, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, ურთიერთლტოლვა, საჩუქრები, აგრეთვე ჯვრის წერა და ფლირტი მოიაზრება აი ამ არკანში. ეს ყველაფერი მოიაზრება ამ არკანში. ეს არის თქვენთვის მეორე, რა ქვია, მეორე ვარიანტისთვის სურველების ასრულება ფაქტიურად. მინც ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი. იცით რა არის, როცა ახლა ადამიანი მისმენს მე, ხო, მას უტრიალებს აი ეს ერთი სურვილი ფაქტიურად. ზედმეტიც არის, რომ მან ჩაიფიქროს სურვილი, მას უკვე აქვს ჩაფიქრებული, იმიტომ რომ ის რომ მისმენს მე, ხო, ის ტრიალებს ისევ თავისი სურვილის ირგვლივ. გესმით? ეს არის ენერგია. სურვილი არის ენერგია. ფიქრები, ადამიანის ფიქრები, ეს არის ენერგია. ვიზედაც ფიქრობთ, მისკენ გზავნით ენერგიას, რომ იცოდეთ ეს.
თუ გადაჭარბებულად ფიქრობთ, ესე იგი გადაჭარბებულად გრძავნით ენერგიას და ეს თქვენ გაკლდებათ. ეს თქვენ გაკლდებათ, ეს ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ფიქრებს და აზრებს გაუფრთხილდით, როცა ვინმეზე ფიქრობთ, აწონდაწონეთ ყველაფერი, გააანალიზეთ, რა ფიქრებს გზავნით თქვენ იმ ადამიანისკენ, გესმით? რა ფიქრებს და რა ინტენსივობით, იმიტომ რომ ეს ენერგიის სახით თქვენ გაკლდებათ და შეიძლება იგრძნოთ დასუსტება. ხომ გესმით? სისტემატურად ასეთი ფიქრები იწვევს გამოფიტვას, დეპრესიას, სტრესს, იმუნიტეტის დასუსტებას, დაავადებას. ასე რომ გაითვალისწინეთ, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. გადაჭარბებული დეპრესია, გადაჭარბებული ფიქრები ვნებს ჩვენს ჯანმრთელობას. ასე რომ ეს გახსოვდეთ, არ და გავიწყდეთ. ასე რომ შემოკარგებოთ, თქვენთვის გაიშალა ორ ვარიანტად. ტაროს დასტა წითელი და შავი მარგალიტები. ესე გამოიყურება მეორე ვარიანტის გაშლა. მშვენიერი პასუხი მივიღეთ პირველი ვარიანტიდან და მეორე ვარიანტიდანაც. ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას და რა მოიჩქარის თქვენთვის? რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან? აი ეს გავიგეთ ჩვენ დღეს. ასე რომ შემოკარგებო, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ დალაიქებაზე. ეს არის მოწონება, რომელიც აუცილებელია ტაროს მიმართ, თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. ეს ინფორმაცია მითითებულია, წერია ვიდეოს ქვემოთაც. ასე რომ შემოკარგებო, დღევანდელი ჩვენი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. აი ასე აქ სრულებოდეთ პირად საკითხებში ყველას თქვენი სურვილები. ეს არის სურვილების ასრულების არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, როგორც ერთგვარი პროგრამა. აი ასეთნაირად შემოკარგებო, გემშვიდობებით დროებით, მომავალ შეხვედრამდე.